ეპიგრაფი. Doom is the house without the door. ემილი დიკინსონი. ჩემს არარსებულ სახლში შენ ვერ შემოხვალ. აქ მხოლოდ დედა ფიქრს შემოყვა. საახალწლოდ მამის ნაყიდი გოზინაყის ბურთულაც მეხსიერებაში ჩაწებებულა. ამ სახლის ფარდაც აჩრდილია. თითქოს ჰაერი დააუთოვეს. ავეჯს ხის ფეხები ნისლში აქვს. ვერ გაგორდები ხალიჩაზე, რადგან პირობითია მისი აქ ფენა. შუქს ვერ აანთებ. ჩამქრალია სანათის მტაცებლის მზერა, მაგრამ საგნებს მაინც როგორ მკაფიოდ ვხედავ. ცაც უცვლელია. მაშინდელი თვითმფრინავის კვალი ჯერაც გაუფანტავი, რაც იმას ნიშნავს, რომ წარსულს ბეწვიც არ დაკლებია, რადგან სახლია წყლის წვეთივით სრულყოფილი და უნახვრეტო, როგორც სიკვდილი. მაგრამ ხანდახან მაინც მეჩვენება, რომ კარია გამოღებული და ნიშნის მოგებით რკინის ენას მიყოფს საკეტი.